Здравствуйте, Тимур. Тимур, მოგესალმებით. Დღეს ქართულ უზბეკურ ურთიერთობებზე უნდა ვისაუბროთ და რადგან თქვენ როგორც უზბეკეთში ასევე სხვა ქვეყნებში სარესტორნო სფეროში მუშაობის დიდი გამოცდილება გაქვთ, ამასთან უზბეკეთში სარესტორნო ბიზნესის აკადემიის დამფუძნებელი ხართ, ამიტომ საუბარი სწორედ ამ თემიდან მინდა დავიწყოთ. როდის და რატომ ჩამოხვედით საქართველოში? რატომ მიიღეთ ეს გადაწყვეტილება და როგორ უზიარებთ თქვენს გამოცდილებას ადგილობრივ რესტორატორებს? Добрый день, Виктория. მოგესალმებით ვიქტორია, მადლობა დაინტერესებისთვის. საქართველოში 2021 წლის გაზაფხულზე სტუმრად ჩამოვედით, რამე თუ ჩემი მეუღლე წარმომავლობით საქართველოდანაა და მრავალი წლის შემდეგ ნათესავების მონახულება და ქართული სამზარეულოს დაგემონება გადავწყვიტეთ. ისე მოხდა, რომ სამკვირაში ტაშკენტში დაბრუნებისა და საქართველოში ბავშვების ჩამოყვანის გადაწყვეტილება მივიღეთ. მე ხუთი თვე აქ ვარ და ჩვენთვის საქართველო მეორე სამშობლო გახდა. Чем вы занимались? Карда сарестовного бизнеса, а საქართველოში ჩამოსვლამდე თქვენი ინტერესის სფეროს რა წარმოადგენდა? Вы знаете, у меня очень большая წლების წინ მე თქვენი კოლეგა ვიყავი და ორ რადიო სადგურს ხელმძღვანელობდი. Карда ამისა, ჩემი ინტერესის სფეროები მრავალ დარგს მოიცავს. ვიყავი როგორც ღონისძიებების ორგანიზატორი, ასევე სხვადასხვა დარგში კომპანიების მმართველი. Მათ შორის ნავთობის სფეროში. წლების განმავლობაში ვარ უზბეკეთის სავაჭრო სამრეწველო პალატის წარმომადგენელი ჩეხეთში და 2021 წლიდან უზბეკეთის სავაჭრო პალატას წარმოადგენ საქართველოშიც. გასული წლის დეკემბერში კი უზბეკეთის საქართველოს მაქსიმალურად დაახლოებისთვის ჩვენ უზბეკურ-ქართული სავაჭრო სახლი გავხსენით. Ამაზე მოგვიანებით ვისაუბროთ. როგორც აღნიშნეთ, თქვენ სარესტორნო ბიზნესში დიდი გამოცდილება გაქვთ. შესაბამისად, გთხოვთ შეგვიფასოთ, რით გავს და რით განსხვავდება უზბეკური და ქართული სარესტორნო ბიზნეს საქმიანობა. დაიწყეთ თუ არა საქართველოში რესტორნების კონსულტირება? იცით, უზბეკეთსა და საქართველოში სარესტორნო საქმიანობა ძალიან ბევრი რამით გავს ერთმანეთს. ვერ ვიტყვი, რომ ეს დადებითი მახასიათებლებია. შევეცდები მაქსიმალურად ლოიალურად, ისე რომ ჩემი ქართველი კოლეგები არ გავანაწყენო ჩემი შეხედულება გაგიზიაროთ. რადგან შორიდან კრიტიკა ყოველთვის მარტივია და მესმის, რომ საკითხი მხოლოდ კრიტიკას კი არა, არამედ რეკომენდაციებსაც უნდა მოიცავდეს. ორი პანდემიური წლის განმავლობაში ბიზნესის წარმოება გართულდა და ძალიან ბევრი კვების ობიექტი დაიხურა. გასულ წელს უზბეკურ Forbes-თან ინტერვიუში ვთქვი, რომ ზოგისთვის ეს კრიზისის პერიოდია, ჩემთვის კი შესაძლებლობების დროა, რადგან როდესაც რაღაც გამოწვევის წინაშე დგები, ორი გზა გაქვს: ან უნდა გაიქცე და ის საქმე აკეთო, რაც აქამდე გიკეთებია, ან იღებ ამ გამოწვევას და იმ მიმართულების განვითარებას იწყებ, რომლითაც ახლა საქმიანობ. ძალიან ბევრმა ეს დრო ვერ გამოიყენა. მაშინ, როდესაც დრო ბიზნესის სტრუქტურის სრულებასა და ტრანსფორმაციაზე, ადამიანების გადამზადებასა და ფინანსების ოპტიმიზაციაზე უნდა დაეხარჯა უმრავლესობა ბიზნესის წარმოების ჩვეულ პრაქტიკას მიჰყვებოდა. უზბეკეთში 36 მილიონი ადამიანი ცხოვრობს და მოთხოვნა გაცილებით დიდი და ფართოა, ხოლო საქართველოში ძალიან ბევრი რამ ტურიზმით საზრდოობდა და ისე გამოვიდა, რომ ერთის მხრივ დადებითი იყო, ხოლო მეორე მხრივ ტურისტების ამ ხელო ნაკადმა სწავლის საშუალება არ მოგცა. ანუ საქართველო მიიღო ტურისტებისა და ფინანსური რესურსების ის დიდი შემოდინება იმ საფეხურების გავლის გარეშე, რომელიც სწორი მომსახურების, მუშაობის სწორი სტრუქტურის უზრუნველყოფისთვის სჭირდებოდა. თითქოს ყველაფერი კარგად იყო, იმიტომ რომ ტურისტები არ ირჩევდნენ მაღალ ხარისხს. ისინი უბრალოდ მომსახურებითა და განსხვავებული კერძების დაგემოვნებით კმაყოფილდებოდნენ. მაგრამ როდესაც პანდემია დაიწყო და ნაკადი შემცირდა, ამ პრობლემებმა იჩინა თავი, რომელიც ბიზნესშია. მაგალითად, რომელი პრობლემები? მომსახურების არარსებობა. მე მეუბნებიან, რომ საქართველოში სისტემური გამოწვევაა, რომელიც სტუმარ მასპინძლობის კოლეჯის კურსდამთავრებულების სიმცირით არის გამოწვეული. ასევე დაკავშირებულია იმასთან, რომ ახალგაზრდებს დიდად არ აინტერესებთ ეს სფერო და ასე შემდეგ. მე გამიხსნია რესტორნები პრაღაში, კიევში, ალმაათში, ასტანაში და მესმის, რომ საკითხი ისე კი არ არის, ვინ უნდა იმუშაოს, არამედ ისა თუ ვინ ასაქმებს, ამზადებს და მოტივაციას უჩენს მათ. უზბეკეთში შექმნილი სარესტორნო ბიზნესის აკადემია სამი მიზანი აქვს: რესტორნის გახსნის კონცეფციის შექმნა, მოქმედი კვების ობიექტების, რესტორნების და სასტუმროების აუდიტი, რომელი მომსახურებითაც ძირითადად ევროპის განვითარებულ ქვეყნებში სარგებლობენ, უზბეკეთსა და საქართველოში არ ესმით, ეს რისთვის არის საჭირო. მესამე მიმართულება კი ინვესტორებთან მუშაობა. ადამიანები თვლიან, რომ რესტორნები და სასტუმრო ბიზნესი მარტივი საქმეა, რადგან თავადაც დადიან ასეთ დაწესებულებებში ხედავენ ყველაფერს, მაგრამ ვერ ხედავენ რა ხდება დახურულ კარს მიღმა და რამდენად დიდ ძალისხმევა საჭიროებს რესტორნის მართვა. ამერიკული კვლევების მიხედვით სარესტორნო ბიზნესის სამ ყველაზე რისკის შემცველ ბიზნესებში მოხდა, რადგან ეს საქმიანობა არა მაღალტექნოლოგიური დანადგარებისგან, არამედ ადამიანებზეა დამოკიდებული. თუ ადამიანი არ ემსახურება სტუმარს ენთუზიაზმით და იმის გაცნობიერებით, რომ
რომ ეს მნიშვნელოვანია, საქმისთვის არაფერი გამოვა. Საქართველოსა და უზბეკეთში ბიზნესის კეთების შეფასება მარტივია. Გაქვს შემოსავალი და გასავალი და თუ ამ ფინანსური პროცესებიდან თქვენ დაგჭირთ მოგება, ყველაფერი კარგადაა. Მაგრამ როგორც კი სალაროს მოგება არ მოაქვს, მაშინ უკვე ეძახიან მართველს და მიზეზებს ეკითხებიან. Ეს კი პასუხობს, რომ მათ ახლოს მდებარე რესტორნებში მაგალითისთვის გააუმჯობეს ეს სერვისი ან დაამატეს ჩილიმი და ასე შემდეგ. Ეს გამოწვევები და მიდგომა პანდემიის პერიოდში კიდევ უფრო გაღრმავდა. Რა თქმა უნდა, დიახ, რაც პანდემიამ გააკეთა არის ის, რომ იყვნენ ადამიანები, რომლებიც კიდევ უფრო გამდიდრდნენ, რადგან ისინი იმ რესურსებზე შედან, რომელიც კიდევ უფრო მოთხოვნადი გახდა. Გაჩნდნენ ახალი მდიდარი ადამიანები, ვინც პანდემიის გამო გააქტიურებული ბიზნესებით გამდიდრდნენ, მაგრამ საშუალო ფენა არც უზბეკეთში და არც საქართველოში არ დარჩა. ახლა თბილისში ძალიან ბევრ ცარიელ ფართს ვხედავ, რომელსაც აწერია ქირავდება. ვხედავ ძალიან ბევრ ადამიანს, რომლებსაც სარესტორნე და სასტუმრო ბიზნესში დაბრუნება ეშინიათ, საიდანაც კვალიფიციური მუშახელის პრობლემა ჩნდება. ეს არა მხოლოდ საქართველოს, არამედ მსოფლიოს გამოწვევაა. მოსახლეობის უმეტესობა თვლის, რომ კორონავირუსის მორიგი ტალღის შემთხვევაში მათ კვლავ სახლში ჩაკეტავენ. შესაბამისად, ისინი უფრო მეტად გარანტირებულ შემოსავალს საჭიროებენ. რესტორნები, სასტუმროები და ზოგადად ტურიზმი იმდენად მოწყვლადი მიმართულებაა, რომ ის სწრაფად ექცევა დარტყმის ქვეშ და აღდგენა რთულად მიმდინარეობს. რესტორნებისათვის კვალიფიციური მუშახელის და ასევე ფინანსურ სირთულეებზე საუბრობთ. სარესტორნო ბიზნესის აკადემიის ფარგლებში თქვენი შეფასებით, როგორ შეიძლება ამ გამოწვევების დაძლევა? იცით, ზოგჯერ თავს ექიმს ვადარებ. ხშირად მომმართავენ რესტორატორები და ჰოტელიერები და გვეუბნებიან, რომ მათ თითის ტკივათ, მაგრამ მე ვეუბნები, რომ პრობლემა შეიძლება გაცილებით ღრმა იყოს. მე უნდა ჩავატარო ბიზნესის სრული აუდიტი, რომ პრობლემის გამოწვევი ფაქტორები დავადგინო. არასწორად შერჩეულია მოძველებული კონცეფცია. რატომ ვახსენე, რომ აკადემიის მესამე მიზანი ინვესტორებთან და მართულ პარტნიორებთან მუშაობა? სარესტორნო ბიზნესში ტენდენციები და მდგომარეობა უნდა გესმოდეს. ფინანსების ოპტიმიზაციისთვის ან კადრები უნდა შეკვეცო, ან სახელფასო ბიუჯეტი, ან საკვე პროდუქტებზე ხარჯები უნდა შეამცირო, რაც ხარისხთან პირდაპირ კავშირშია. ეს უმეტეს შემთხვევაში ასე ხდება და იმაზე მეტყველებს, რომ ადამიანები მათ ბიზნესში პრობლემის გადაწყვეტის სხვა საკითხებს ვერ ხედავენ. თუ თქვენ თავიდან ქმნით კონცეფციას, რომელიც სიცოცხლის უნარიანი არ არის ან ბევრ დროსა და რესურს მოითხოვს, მაშინ თქვენ ქმნით ვიწრო მოხმარების კონცეფციას, რომელიც აოცებს, მაშინ ის რთული და გამორჩეულია. ეს კი საჭიროებს მოთმინებას და ფინანსურ რესურსებს, რომ ამ კონცეფციით მოიზიდოთ და მიიჩიოთ მოხმარებელი. ან შექმნათ ეროვნული კერძების ბიზნესი და მოიზიდოთ სტუმარი. აქ მეორე პრობლემა იკვეთება, ტურისტული ნაკადების შემცირებისას ბიზნესი ადგილობრივ მომხმარებლებზე დამოკიდებული ხდება, რომელიც უფრო მეტად მომთხოვნია. აკადემიის ფარგლებში კიდევ ვახდენ შესწავლას და დაკვირვებას იმაზე, საქართველოში სარესტორნო ბიზნესში კონკურენციის მოგების ერთადერთი გზა დემპინგია. ეს არ არის ბრენდის შექმნის ან მომხმარებლებისთვის პროდუქტის ღირებულების განმარტების მცდელობა. ითვლება, რომ უმჯობესია დემპინგურ ფასად შეხვიდე ბაზარზე, რაც იგივე კვალიფიციურ კადრებზე ხარჯების დაზოგვით ხდება. Стартапებისათვის ბაზარზე თავის დასამკვიდრებლად დემპინგი ნორმალური მოვლენაა. Стартапისთვის თავის დამკვიდრება კი რთულია. მაგალითისთვის, ჩემი მეუღლის სტარტაპს მოიყვა, რომელიც უშაქრო ჯანსაღი დესერტების წარმოებას მოიცავს. ეს წარმოება უზბეკეთში ძალიან პოპულარული და წარმატებული იყო. თუმცა საქართველოში, როდესაც საკონდიტროებთან პარტნიორობის თანამშრომლობის სურვილით მივედით, ვნახეთ, რომ საშუალო დესერტის ღირებულება 6 ლარი იყო. უზბეკეთში 2 დოლარად საშუალო ხარისხის ნამცხვარს იყიდი. ამით თუ მაღალი ხარისხის ნამცხვარი 2-ჯერ მეტი ეღირება. კითხვაზე, რატომ არ ცდილობენ ისინი მათი წარმოების შესაძლებლობა ამის საფასო პოლიტიკის შემუშავებას, ისინი პასუხობენ, რომ მათ პროდუქტს ამფასად არავინ შეიძენს. ამასთან ამბობენ, რომ მათ პროდუქტს პოპულარული რესტორნები 15 ლარად ყიდიან. როდესაც კახეთში აგრო და გასტროტურიზმში კონკრეტულ პროექტებს ვუწევდი კონსულტაციას, რაც საოჯახო ღვინის მარანს შეეხებოდა, აქაც იგივე პრობლემას წავაწყდი. ანგარიშის არ ცოდნა, გაყიდვების არ ცოდნა, რადგან თავში მათ ერთი აზრი უტრიალებთ, რომ ამ მომსახურების შესაბამის ფასად შეთავაზების შემთხვევაში მათთან არ მივლენ. ამიტომ ერთ კაცზე მომსახურებას გაცილებით დაბალ ფასად ანგარიშობენ, ვიდრე მისი თვითღირებულება. ადამიანები ცდილობენ საკუთარი თავის მოტყუებას ბიზნესის წამოწყებისას. ამით მტკივანთიცზე სულს იბერავენ, მაშინ როდესაც პრობლემა სიღრმისეულია. ეს პრობლემა მხოლოდ რეგიონებში იკვეთება თუ დიდ ქალაქებშიც გამოწვევას წარმოადგენს?
Tbilisi, biznesim mravalperovania da pikrob umete shemtkhovashi tula aricien. Sarestorne biznes ori formati aks. Pirveli strapikobis sistema, rodesats mogebis marja minimaluria, kholo brunua didi, kholo meore sarestorne biznesshi mogebis marja metia, tumtsa brunua naklebi. Magram rodesats naklebtan khasixtit, khvdebit rom ik naklebi khariskhit mogemsakhurebian. Rodesats metsixtit ik metis motkhonis uplebats gaqs. Bevri restorani vitsi Tbilisi, romelshits me da chey megovrebi agar shevalt, radgan is momsakhureba agar aqt. Unda იყოს. Მაგალითად ხაჭაპურში არდებენ იმყოს, რომელიც ფასში ესაბამება. Თუ ხაჭაპურს ხარისხისა და ფასის ინდექსად განვიხილავთ, მაშინ ფასი იზრდება, ხარისხი კი არა. Მომსახურების დონე, როგორც ამბობთ, უარესდება. Როგორ შეიძლება მისი გამოსწორება იმ პირობებში, როდესაც ცოდნის და კვალიფიციური კადრის პრობლემა არსებობს. Во-первых, нужно максимально упрощать. Максималურად უნდა გამარტივდეს მომსახურე პერსონალისა და მენეჯერების სტუმრებისადმი მიდგომა. ხშირად იმ წესდებებს მენეჯერები და მომსახურე პერსონალი არიცავს. Უნდა ასრიან ოფიციანტის სტატუსი. სტუმრებიც მათ ადამიანებად არ აღიქვამენ და ეს არ არის მოსაწონი. Რამდენიმე რესტორნის მართვისას მე ასეთ სტუმრებს მეორედ აღარ ვუშვებდი. Მომსახურე პერსონალის მიმართ დამოკიდებულება მათ მოტივაციაზე აისახება. Personals კაფეად უნდა ესმოდეს სად, როგორ და რანაირად მიიღოს დამატებით შემოსავალი მუშაობის პერიოდში. Მესამე საკითხი სამართლიანი დამოკიდებულების ჩამოყალიბება. ხშირად მენეჯერები მათთვის საყვარელ კადრებს ირჩევენ და სამართლიანად არ განსჯიან, ვინ რას იმსახურებს. Მეოთხე საკითხი კარიერული ზრდა, როდესაც დასაქმებულმა პირმა არ იცის, როგორ უნდა განვითარდეს, კარიერულად რომ წინ წაიწიოს. ეს ჩემი რეკომენდაციებია. Как часто რამდენად ხშირად მოგმართავენ ქართველი რესტორატორები რჩევისთვის? Დღეისთვის საქართველოს სარესტორნო ბიზნეს აკადემიის ნაწილში აქტიობა ჯერ არ მქონია. Ჩემი ყურადღება ამ ეტაპისთვის სრულად მიმართული უზბეკეთის სავაჭრო სამრეწველო პალატის წარმომადგენლობით ფუნქციაზე საქართველოში. Ძალიან ბევრი საინტერესო შეხვედრა იმართება სხვადასხვა დარგის მიმართულებით. Როგორც გითხარი, დაახლოებით 21 წლიანი სამუშაო გამოცდილება მაქვს ვაჭრობის სფეროში და ამ დროისთვის ძირითადად მომმართავენ განსაზღვრული საქონლის რეალიზატორი კომპანიები, რომლებსაც ბაზარზე ლიდერი პოზიციები უკავიათ. Ისინი კომპანიაში გაყიდების ბიზნესის საერთო სტრუქტურის გაუმჯობესების მიზნით მომმართავენ. მივუახლოვდით უზბეკურ-ქართული სავაჭრო სახლის დაფუძნების საკითხსაც. რატომ გადაწყვიტეთ ამ გაერთიანების დაფუძნება და რა მიზნები გაქვთ? Uzbekeci savaitro samrețelo palata saqbod mzlavri organizatsia romelis biznesdan urtiertobs da saqmtsiposa da kerdzo sektor shoris ertgvar khits tsarmoadgens. Garkouli periodi me uzbekeci savaitro samrețelo palatis turizmis sarestorne da sastumro biznesis ganqopilebas khemzghonelobdi da mashin saqmtsipostan zalyan didi brzola kkonda rom biznesis interesebi saqamdeblo natilshi dagvetso. Chven qoveltvis vtilobdit dagvetsva is motsemuloba rom biznesis nebismieri saqmtsipos ganvitarebis sapudzvelia. Ak zalyan bers urtiert top მეწარმეებთან და აქაც იგივე პრობლემა, რაც უზბეკეთში სახელმწიფოსა და კერძო სექტორს შორის. Ურთიერთთანამშრომლობის მკაფიო გამოხატულება არ არის. Ამას სხვადასხვა ბიზნეს ისტორიებზე დაყრდნობით ვამბობ. Ვერ ვიტყვი, რამდენად ობიექტური შეიძლება იყოს ისინი, მაგრამ მთავარია, რომ დიალოგი ძალიან მნიშვნელოვანია. Ერთ-ერთი სარესტორნო ასოციაციის ხელმძღვანელმა შეხვედრისას მითხრა, რომ ისინი სხვადასხვა სახით სახელმწიფოსთან კომუნიცირებენ, მაგრამ სახელმწიფოს მათი არ ესმის. ბიზნესის კეთებისას კი მნიშვნელოვანი არა მხოლოდ ფული, არამედ სახელმწიფოს მხრიდან მხარდაჭერაცა. უზბეკეთში ეს საკითხი უფრო აქტუალურია და არც ერთი კანონი ბიზნესთან სავაჭრო სამრეწველო პალატასთან კონსულტაციის გარეშე არ მიიღება. Რაც შეეხება საქართველოში დაფუძნებულ სავაჭრო სახლის მიზნებს, როგორია ისინი? Როდესაც უზბეკეთის სავაჭრო სამრეწველო პალატის ხელმძღვანელმა გაიგო, რომ საქართველოში დასასვენებლად მოუდიოდი, მითხრა, რომ დასვენების დრო არ იყო და მე ქართულ და უზბეკურ ბიზნეს განვითარებაში უნდა მიმეღო მონაწილეობა. ქართული ბიზნესი ამ ნაწილში უფრო დაინტერესებული უნდა იყოს უზბეკეთით, რადგან იქ გასაღების ბაზარი უფრო დიდია. პირველი შეხვედრა, რომელიც ჩამოსვლის შემდეგ გაუმართეთ, ეს იყო საქართველოს სავაჭრო სამრეწველო პალატის ხელმძღვანელ გიორგი პერტაიასთან, შემდეგ საქართველოს ბიზნეს ასოციაციის ხელმძღვანელობასთან, წარმოებლებთან და უზბეკ ქართული სავაჭრო სახლის დაფუძნებაც ამის ლოგიკური გაგრძელება გახდა. ხშირად ბიზნესმენები კონტაქტების არარსებობის პირობებში ამა თუ იმ ბაზარზე პარტნიორებს ეძებენ, რა დროსაც შეიძლება არაკეთილ სინდისიერ პირებს მიმართონ, რომლებიც არასწორ რჩევებს ან მიმართულებას მისცემენ. ამით ბიზნესი უკმაყოფილო რჩება და ამ კონკრეტულ ქვეყანაში დაბრუნების სურვილი აღარ აქვს. ამის კარგი მაგალითი ჩეხეთში მუშაობისას მქონდა. რამდენი პარტნიორი გყავთ დღეისთვის?
Raudenobis natsulad magalitebs dagisakhelebt chemi sakartveloshi 5-tviani vizitis periodchi sakartveloshi Samkhret Koreis Teknologiur Universitetis Uzbekistanis filialis delegatsiis stumroba shedga. Gasul tsals me sakartvelos kiberusaptkhvebis asotsiatsiam momarta da Uzbekechi tavisi produktebis eksportis miznit biznes partnerebis modziebashi dakhmareba aktkhova. Kiberusaptkhveba Uzbekistanistvis akhali sferua da zalian rtulia ik momsakhurebis gaqida. Imis gareshe tu partneri ar qavs kvalifitsiuri kadrebit romlebits am momsakhurebas da produktebs მიიღებენ და მასზე იმუშავებენ. Შემხვედრის შეთავაზება გაუკეთე გასაცნობ ტექნოლოგიურ უნივერსიტეტის წარმომადგენლებს. Გაფორმებული იყო მემორანდუმი და უზბეკეთში კიბერუსაფრთხოების კათედრა გახსნილიყო. Ათა თავისი სპეციალისტები გაეზარდათ და შეძლებოდათ მომავალში კიბერუსაფრთხოების პროგრამული უზრუნველყოფა ეყიდათ და მასზე ემუშავათ. ქართულმა მხარემ ამ იდეას მხარი დაუჭირა და შედეგად საქართველოში უზბეკეთიდან ტექნოლოგიურ უნივერსიტეტის ხელმძღვანელობა და სტუდენტები ჩამოვიდნენ. Ჩვენ შევიმუშავეთ პროგრამა, რომელმაც 15 ახალგაზრდა საქ ჩამოსვლის საშუალება მისცა. Am vizitis paglebs სხვადასხვა სახის შეხვედრები შედგა ეს ჩვენს მიერ ორგანიზებული პირველი ოფიციალური ღონისძიება იყო. Უზბეკურ-ქართული სავაჭრო სახლი რა წვლილს შეიტანს ქვეყნებს შორის ეკონომიკური ურთიერთობების გაღრმავებაში? Ფიქრობ ძალიან დიდ პრაქტიკულ წვლილს შეიტანს. Ჩვენი ამოცანა არა მემორანდუმების გაფორმება, არა რაღაც ფორმალური შენიშვნების გაკეთება, არამედ კონკრეტული ამოცანები გვაქვს, რომლის მიხედვით ქართული და უზბეკური კომპანიები ერთმანეთთან თანამშრომლობის სურვილს გამოთქვამენ და ჩვენი დახმარებით უკვე მოლაპარაკებებს წარმოებენ. Antiseptikuri sashualebebisa da sastumroebistvis professionaluri kimiis mtsarmoebeli kompaniya, romelsats kartul bazarze didi tsili ukavia, dekemberši Uzbekechi sastumroebis asotsiatsiis khemzghonelobas da aseve samedicino datsebulebebs gavatsanit, romlebits antiseptikur produktebs partod iqeneben. Mat shekhedes bazars da akhla am kompaniisvis Uzbekechis bazarze shesvlis kari ixsneba. Amastan Uzbekechi damatebit gachda interesi kartuli ghvinis importan mimartebit da amave kompaniis khridan tsamovida interesi sakartveloshi mati brendit ghvinis Chamos cum și zahăb. Asetii producte bizalian beoria. Ქვეყნებს შორის ეკონომიკური კავშირების გაღრმავების რესურსებს სათხედავთ ტურიზმში, ინოვაციების მოზიდვაში, ვაჭრობაში თუ სად? Მე ამ პოტენციალს ვაჭრობაში ვხედავ. Ღვინის გარდა. Შემთთვის წარმოუდგენელი იყო, რომ საქართველოს შეიძლებოდა პროფესიული ქიმიური საშუალებების და ანტისეპტიკების წარმოება ყოფილიყო, მაგრამ ასეთი კომპანიები არის და მათ უზბეკეთში მუშაობა შეუძლიათ. Ასევე არიან კომპანიები, რომლებიც სოფლის მეურნეობის მიმართულებით არიან აქტიურები. Მე მქონდა შეხვედრა სოფლის მეურნეობის მინისტრის მრჩეველთან, რომელსაც უზბეკეთთან ამ მიმართულებით კავშირების გააქტიურების ძალიან ბევრი ბერკეტი აქვს. Ასევე სამედიცინო ტურიზმის კუთხით აქტიური კომპანიები და ეს მიმართულება ძალიან საინტერესოა. დიდი გეგმები გაქვთ? Sinamdulashi mi ase vtkvat khidis funktsias vasrulebt. Rit sheizreba davainteresot uzbeki investorebi da movizitot isini sakartveloshi investirebisatvis. Uzbeki investorebi sakartveloshi ukve tsarmodgenlebi arian, magalitistvis chems megobrebs Kutaishi mzis panelebis atsarmo akt, romelits sakmaot zviradgirebuli proektia. Es germanul amerikul kartuli proektia, romlis produktsia Amerikashi iqideba. Akhla vatsarmoevt molaparakebebs, rom chveni kontaktebis gavlit davekhmarot soplis meurneobis dargis tsarmodgenle mzis panelebis gamoqenebis mishnolobashi, rom davartsmunot. Sakartvelo și ეს ახლა იყიდებს ფეხს და არც თუ ისე განვითარებულია. Ასევე გვაქვს გამოცდილება შევთავაზოთ უზბეკურ კომპანიებს თანაინვესტირების პროექტები აჭარაში, საზღვაო პორტებში განახორციელონ, მათ შორის ფოთში. Ასევე კარგად ვითარდება მარგანეცის უზბეკეთში რეალიზების საკითხები. Გარდა არსებულისა, რით შეიძლება დავაინტერესოთ ინვესტორები? Ამ 5-თვიანი პერიოდის განმავლობაში კვლევის პროცესში ვარადგან ყაზახური ბიზნესი ტურიზმის მიმართულებით აქტიურად არის წარმოდგენილი და ძალიან დიდი ფულია ჩადებული სასტუმროებსა და სანატორიუმებში. Ჩვენ ვეძებთ გზებს საქართველოს უზბეკეთში, როგორც საინვესტიციო ქვეყანა წარმოდგენილი იყოს. სახელმწიფო ორგანოებს მართებთ სხვადასხვა ქვეყნებში საქართველოსა და ქართული პროდუქტების წარდგენა გააქტიურონ. საქართველოს ელჩი უზბეკეთში ძალიან კარგად მუშაობს, თუმცა უფრო მეტის გაკეთება შეიძლება. И наконец я хочу Да болос, გთხოვთ მოგვიყევით თქვენი და თქვენი მეუღლის სტარტაპის შესახებ, რომელიც საქართველოში უზბეკეთიდან ჩამოსვლის შემდეგ განაგრძეთ უშაქრო ჯანსაღი დესერტების წარმოება. Ჩვენ ამ ეტაპზე სწორედ რომ სტარტაპის ეტაპზე ვართ, მიუხედავად იმისა, რომ უზბეკეთში ჯანსაღი უშაქრო დესერტები უკვე ძალიან პოპულარული იყო და ძალიან ბევრი პარტნიორი ყავდა, როგორც ფიტნეს ცენტრების, ჯანსაღი კვების კაფეებთან, ასევე სხვა ინდივიდუალური პირების სახით. საქართველოში უშაქრო დესერტების ბიზნესის წარმოებას მხოლოდ ახლა ვიწყებთ. კომუნიკაციას ვაწარმოებთ ფიტნეს ცენტრებთან. ამ მიმართულებით ხალხის მიჩვევა ძალიან მნიშვნელოვანია და ამიტომ პანდემიის პერიოდში ჩვენ ონლაინ გაყიდვების მიმართულებით გავაქტიურდებით. ჩვენ ამ ეტაპზე შეფუთვის განახლებაზე ვმუშაობთ და ამის დასრულებას
დასრულების შემდეგ სრულ ყოფილ წარმოდგენას მოახდენთ. Ეს არის მაღალი ხარისხის ინგრედიენტებით მომზადებული პროდუქტი, რომელსაც ჩემი მეუღლე ამზადებს და ჩვენ ხშირად მეუღლესთან ერთად საუბრობთ, რომ ეს ბიზნესი არის იმისთვის, რათა ადამიანმა შთაბეჭდილება მიიღოს. Ერთი კოუზი ჩვენი უშაქრო დესერტი გასინჯოს და თავი ბედნიერად იგრძნოს. Ჩვენი დესერტების მიღება შეუძლია ჯანსაღი ცხოვრების წესით დაკავებულ პირებს, ასევე ბავშვებს, რომლებსაც კვების შეზღუდვან ალერგიული რეაქციები აქვთ. Ჩვენ ვქმნით დესერტებს, როგორებსაც საქართველოში არავინ ამზადებს, ეს ძვირადღირებული, თუმცა ხარისხიანი პროდუქტია. Большое спасибо вам. Დიდი მადლობა თქვენი დროისთვის და საინტერესო საუბრისთვის და ყველა მიმართულებით გისურვებთ წარმატებას. დიდი მადლობა вам тоже. დიდი მადლობა თქვენს გამომცემლობას, განვითარებას და საინტერესო რესპონდენტებს უსურვებ. Спасибо большое. И интересных собеседников дальше. Спасибо. Спасибо.